მშვიდობის 17:47 ზუსტად სრულიად საქართველოში მოგესალმებით ყველას. კიდევ ერთხელ უსმენთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღას არ დაიდარდოს და ეთერშია თაკო მელიქიშვილი და მსურს წარმოგიდგინოთ. მორიგი ჩვენი გადაცემის სტუმარი, მშვენიერი, ძალიან ნიჭიერი და კარგი გოგონა ნათია ქველაძე. ყველასათვის საყვარელი მომღერალი ასე ვიტყოდი მე მარხარე ხო შენ ჩვენს რადიო მსმენელებს და ძალიან გავხარდება ჩვენი სტუმრობა. იქიდან გამომდინარე თუნდაც რომ დიდი ხანი არ ყოფილხარ თან ახალი სტუდიაც მოგვიმოცე. პირველად ვარ ხო ახალ სტუდიაში. მოგვიმოცე, აი გითმობ ეთერს. დაიწყე. მოგესალმები თაკო შენ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მივესალმები ჩვენ საყვარელს და უერთგულეს მსმენელს. როგორ ხართ, მიხარია რომ ვარ თქვენთან ერთად. ესე იგი, ხო სწორედ აღნიშნე, რომ პირველად ხარ. პირველად ვარ ხო, ანუ იმ შემდეგ ხო არ ყოფილა. ხო, და პლუს პირველში იყო ჩვენი დაბადების დღე. გილოცათ, მე მოგილოცეთ Facebook-სეც და ეხლაც გილოცათ ჩემი უსაყვარლესი რადიოა ნომერ 1 და ძალიან ძალიან მიყვარხართ და მადლობთ და დიდი მადლობა ყველაფრისთვის. იმიტომ რომ მიმღერებ ეხლაც იმღერას გამათბეო ხო დღეს ლაივში. ხო, აბა. არა და დაცხა უკვე ზაფხულს მოვიდა და მე მაინტერესებს აი როგორ ატარებ ზაფხულს და რა ხდება შენსკენ, ნუ შემოქმედებითად ხვდებით რომ არის სიახლეები. ახალ სიმღერას დავაპრემიერებთ, გვექნება ცოცხალი შესრულება იმ სიმღერის რომელიც ჩვენ მამსმენელმა უკვე ძალიან კარგად იცის და სხვა რა ხდება შენსკენ, აი კარგი რა შეგვიძლია აღნიშნოთ სიახლე რაც არ ვიცი. კარგი რა შეიძლება აღნიშნოთ, მოგიტანეთ დისკები. ეს არის სიახლე. ჩემი სიმღერების მსმენელისთვის, ჩემი პირადად სპენელისტვის საჩუქრად, რა ვიცი, ვინც ეთერის დროს მოგწერს და სურვილი გაუჩნდება რომ კონტეს ჩემი სიმღერები, რა ვიცი, ჩავწერე ყველა სიმღერა, 15 სიმღერა. სიყვარულის ჰარმონია რა. ესე მოვიფიქრე. რატომ მოიფიქრე? აი რატომ? რაღაცა მუსიკალურთან მინდა და ასოცირებული ჰარმონიულობა, ხო იცი რა კარგია ცხოვრებაში. კი, კი, კარგი. და მithumete სიყვარულის ჰარმონია აკლია ადამიანებს. კი, განსაკუთრებით. გამოტრებულად აქე და გამომდინარე მოვიფიქრე აი ეს სახელწოდებით. კი, სურათიც ძალიან კარგია, აი ჩვენ ვინც ახლა გვიყურებს, მე მინდა შეგახსენოთ რომ გარდა იმისა რომ შეგიძლიათ გვისმინოთ არ დაიდარდოზე, ასევე შეგიძლიათ გვიყუროთ ჩვენს Facebook გვერდზე, რადიო არ დაიდარდო. ესე იგი სიყვარულის ჰარმონია ნათია ქველაძე და მაინტერესებს რამდენი სიმღერა არის აქ? 15 დამკრობებია ხა დღეს. ანუ დღეს რაც მოგიტანეთ, ფაქტიურად ახალი სიმღერის ჩათვლით. ხო, ის არის პრინციპი სიმღერები, ეს არის პოპური, ხო? ძალიან კარგი პოპური და რატომ გადაწყვიტე ამ პოპურის გაკეთება, ალბათ მაგაზეც აუცილებლად ვისაუბრებთ ჩვენ. ესე იგი, რამდენი გვაქვს? 4 ცალი არის, ხო, მოცემული? ხო, 4 საჩუქრად და ერთი თქვენ მოგიტანეთ საჩუქრად და 4 ცალს გადავცემთ ჩვენს მსმენელს, მე აქტიურებს დღეს. ხო, ში აქტიურად და აუცილებლად გადმოგეცემათ. პრინციპში სადღაც ამ დისკში რა სიმღერებიც არის, თითქმის ყველა სიმღერა ჟღერს ჩვენს ეთერში, ასე რომ დარწმუნებული ვარ ჩვენს რადიო მსმენელებს ძალიან გაუხარდება და ესეთი საჩუქარი შემოხრიდან. ხო და ეხლა მოდი ნახოთ აბა გვაქვს თუ არა ჩვენ რომელი სიმღერა უნდა ვიმღეროთ დღეს. ესე იგი დღეს ესე იგი შოთიკო მაისურაძემ ძის სიმღერა გამათბე, ის ძალიან უყვარს ჩვენს მსმენელს. იყო ამ სიმღერის დიახ პოზიტივისა, იყო ამ სიმღერის სატელევიზიო პრემიერა დილის ეთერში და რა ვიცი, ძალიან მოსწონთ. ხო, მოსწონთ. განსაკუთრებულად და თბილისი სიმღერა, ძალიან. ესე იგი პოპურს რაც შეეხება, მე ხო ვერ დაგასწრებ ის რომ უყურე თქვა და ისტორია იმისა რატომ გადაწყვიტე ეს პოპური და შენ დაგისმობ ახლა ეთერს და გვითხარი. აი დოდის გაჩდა იდეა, მე მგონი რამოდენიმე თვის წინ იყო ეს. კი, რამოდენიმე თვის წინ გაჩდა იდეა, გამომდინარე იქიდან რომ ზოგადად რაღაცა სიმღერები რომელიც ჩართულია ამ პოპურში გაერთიანებული არის რომელიც მე მიყვარს, მაგრამ რაღაცა სიმღერები ერთი ორი სიმღერა აღშირდება мама ჩემის და დედა ჩემის სიყვარულის ისტორიას. ანუ мама უძღვნიდა დედას ეს სიმღერას, ხო, კონკრეტულ სიმღერას, ხო, აქედან ერთ-ერთს. ხო და აი აქედან გამომდინდა
მაგრამ რაღაცა ხსოვნის საპატივსაცემოდ მინდოდა. უმღეროდა მამა გადასარევად უკრავდა. ნუ ახლა ვინც იცნობდა მამას, ყველა მიიცის აკარდეონს ფლობდა ძალიან კარგად, გიტარას. და რომ სიმღერაზეა საუბარი, ეგეც ვთქვათ ახლა ჩვენი სულ პატარა ხა. სულ ციცკნა. ხო. ესე იგი ამ პოპულში ეს ერთ-ერთი სიმღერა არის, რომელსაც მამა დედა სიყვარულის ისტორიას უკავშირდება. კი, მამას და დედას სიყვარულის ისტორიას, აი შეყვარებულების პერიოდი რო ქონდათ, ნუ ხშირად უმღეროდა ხოლმე და მამის ხსოვნის საპატივსაცემოდ მინდოდა რაღაცა გამერთიანებინა, რაღაც ჩამერთო ეს სიმღერა. ხა სიმღერები უკვე შენი სურვილით მოხდა. რა თქმა უნდა, იცი რა, რიტმულად რაღაცა აზრობრივ დავაკავშირე ერთმანეთს. და რამდენი სიმღერას მოიცავს ეს პოპული? ხუთი სიმღერაა გაერთიანებული, ხუთი სიმღერა და რა ვიცი, საკმაოდ მე ძალიან კვაყოფილი ვარ ხა ცირასთან, რაც არ უნდა გავაკეთოთ ბზიშვილთან ცირა. ყველა იდეალურია. ჩვენი მიჭერესი ცირა, რომელსაც მოვიკითხავთ. ეს უსაყალესი მოვიკითხავთ და ძალიან დიდი მადლობა ცირას აი ამ გადასარევი ვერსიისთვის. კი, მართლა ფანტასტიკური ვერსია. და მე უკვე მოვასწარი, მოვისმინე რა თქმა უნდა და დაწუნებული ისედაც კი ვიყავი და იცი ამ ინტერესებს დედა მოისმინა ალბათ და რეაქცია. ხო, დედა მოისმინა ხო და აი გაუკვირდა. ანუ არიცოდა ხო, საუბრად ერთი სიურპრიზი იყო. და სიურპრიზი იყო და მაინც მინდოდა ეთერის საშუალებით მინდოდა გაიგო, ვერ მოვიცმინე, ნუ ახლა მე არ მაქვს ეს მოთმენი. უნარი. და როგორი რეაქცია ჰქონდა? Ну, ახლა რა თქმა უნდა ძალიან გაუხარდა და გააახსენდა ალბათ ის წლები. Რა თქმა უნდა ეს ყველასთვის ასია მომნოდა. ისე რა მაგარი ადრე, აი ლაშა. როგორი ცხოვრება იყო და სიყვარული. აი მამაკაცები ქალბატონის სიმღერებს უმღეროდნენ, უძღვნიდნენ ცხოვრებას. ეხლა ეხლა აღარავინ არ აღარ. ეხლა აღარაფერი აღარ. ეხა პირი გიძღდება მე მგონი. ხო და ხო, ადრე ყველაფერი სიყვარული სხვანაირი იყო რა. ხო, იცა, ამბობენ რომ აი ადრე ცხოვრებაც და სხვანაირი ურთიერთობებიო, თუნდაც იგივე მეგობრობა, მეზობლობაო, სიყვარულიო და ეს ყველაფერი. არ ვიცი, ადრე მე არ მიცხოვრია პირადად, მაგრამ ნუ აშკარად ეს წინა თაობა აღნიშნავს ამ ყველაფერს და საკმაოდ ხშირად და ალბათ მართლა იყო ასე. არა, მეც მახსოვს ახლა ბავშვობაში ცოტა გადავიხედებით რადიკალურად განსხვავდება ნამდვილად სხვანაირი ურთიერთობა. შორის აქ მინდა ისიც აღვნიშნო, რომ ერთ-ერთი შენი ბავშვობის სიმღერა. ხო, სახელწოდება რო შემახსენო, არ მახსოვს მე, მაგრამ მონატრება ხო მოგახსენენ. კი, კი, მოვისმინე მე. მე მგონი YouTube არხზეც არის ეს სიმღერა. ძალიან მაგარი სიმღერა. ხო, მითხარი მაშინ. კარგია, რომ აი მე გირჩევ რომ შემდეგში ეგ სიმღერა აუცილებლად, ანუ ახალი ვერსია. კი, კი, საინტერესო იქნება ძალიან. ხო, მაგრამ ეგ სიმღერა დავწერე სხვათა შორის სადღაც 15 წლის ასაკში. აი, იცი ამ ინტერესს ხა ხო არის, რომ აი ეს პოპული თავისთავად სხვადასხვა ავტორები ყავს, ანუ იგივე ამ 15 სიმღერაში, რომელიც ამ ალბომში არის, რომელიც სასაჩუქრე დამზადა, საინტერესო აპირებ თუ არა რომ დამზადეს ისე რომ გაყიდვაში იყოს. ხო, აი მაგასაც ვფიქრობ, ისე დაუკავშირდი კი საავტოროს და იურიდიული თემები მინდა გავიარო ამასთან დაკავშირებით და რა თქმა უნდა ავტორებთან შეთანხმებით იქნება ეს ყველაფერი, მაგრამ ანუ გაყიდვაში შეიძლება იყოს უბრალოდ და რაღაცა მინდა რომ რაღაცა დავძრა ეს თემებიც ასე ვთქვა. კარგი და იგივე, ნუ ისევ და ისევ საავტორო თემებთან დაკავშირებით როგორც აღნიშნე, ის სიმღერა ადრე დაწერე, ანუ ჩვენს ეთერში ჟღერს რაღაც სიმღერები, რომლის ავტორიც შენ ხარ. და იგეგმება თუ რა, იგივე სამომავლოდ მაგალითად ჩენი სიმღერები იყოს, ანუ თუ მაინც მრავალფეროვანი პროგრამა გირჩევნია. არა, სხვათა შორის მითხრეს, მკითხეს, რომ ანუ მარტო თქვენი სიმღერებით გინდა დატვირთოთ ეს ალბომი თუ? ანუ ალბომზე არა, საუბარია ზოგადად, სამომავლოდ. აა, სამომავლოდ სხვათა შორის წერე ხოლმე ახალ სიმღერას, ეს ალბათ ჩემია, ტექსტი არის ერთი ქალბატონი ტონის ჯერ დავტოვებს აი დუმლოს. იცი რატო? იმიტომ რომ ცოტა ადამიანს აქვს ნიჭი იმისა რომ მუსიკაც დაწეროს, რატომაც არა, ყოველთვის საინტერესოა რომ რეპერტუარში იყოს სხვისი დაწერილი სიმღერაც, რომ რაღაცა სხვადასხვა ჟანრი იყოს თუნდაც, ან სხვადასხვა გემოვნების ადამიანი არსებობს, ვიღაცას ეს მოსწონს, ვიღაცას ის, მაგრამ როცა აქვს ადამიანს ნიჭი, მე ვფიქრობ მუსიკის დაწერის ან ტექსტის დაწერის, რატომაც არა, დიდი დოზი თუნდა იყოს თავისი წარმოდგენილი. რა თქმა უნდა, ეხლა რა
შეხება რასაც წერ ფაქტიურად გავიცანი ერთ-ერთი ქალბატონი პოეტი რომელიც მაჩუკა ციგნი და იმდენ ძლამაზ ლექსები აქვს ხო არჩიო რომ რაღაცა ძალიან ბევრი მომწონდა და ერთ-ერთს რა ვიცი შევაჩერე ყურადღება და აი წერ ეხლა რამოდენიმე რო შეარჩიო რა არის ოღონდ რამოდენიმეს მუზეუმდა და ჯერჯერობით ამერზე მომივიდა კი ბატონო მუზა კარგი ეხლა ნახოთ ამ პოპულარულ შეხება გეგმავთ თუ არა სატელევიზიო პრემიერას რა თქმა უნდა გეგმავთ სატელევიზიო პრემიერას რა ვიცი და ჩემი მიმართ სმენელს აი როგორ მოეწონება ასე შემდეგ კი, დაკვირვებულია მოეწონებათ, იმიტომ რომ ფაქტიურად ყველა ის ხუთი სიმღერა არის წარმოდგენილი, რომელიც ყველა მიცის და ყოველთვის როცა ნაცნობი მელოდია და ნაცნობი სიმღერა ჟღერს, ეგ კიდევ უკვე მთელი მსოფლიოს მასშტაბით, მარტო საქართველოსში კი არა, ყოველთვის უფრო ადვილად იტაცებს, ასე ვთქვათ, ხალხი. კი, თან ახლებური ინტერპრეტაციით არის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ აბსოლუტურად განსხვავებულ ჟანრშია ჩასმული ეს ყველა სიმღერა და ფაქტიურად ისეთი რკალი შეიკრა. ანუ ცირას დამსახურებით რა თქმა უნდა რომ ანუ რაღაცნაირად არ დარღვეულიყო აი ეს ყველაფერი რაც სიმღერას მისი სტუდიაში ჩაიწერა კი კი ცირას სტუდიაში ჩაიწერა ცირას კიდევ ერთ მოკითხვა ჩვენგან დიდი სიყვარულით და ცირაკო კიდევ რამის ხომ არ დავამატებთ სანამ დაგემშვიდობებოდო და სიმღერას გავაჭრე ნუ ახლა ფაქტიურად ახალ გეგმაზე ალბომზე ვისაუბრეთ ახალ სიმღერაზე ვისაუბრეთ რომელზეც მუშაობ და რა თავარია ეს შენი შობლების სიყვარულის საპატივსაცემლოდ, ესე იგი, ეს ერთი სიმღერა და კიდევ საპატივსაცემლოდ. კიდევ იქნება ახლა რამოდენიმე სიმღერა, კიდევ. ხო, აი ნახოთ, ჯერჯერობით ეს ვიფიქრე აი ასე. მე წარმატებს გისურვებ, ძალიან მიხარია ის რომ გვესტუმრე, ის რომ ჩაიწერა დამზადდა ახალი სიმღერა, რომლითაც მოხვედი, იმიტომ რომ დიდი ხანი არ ყოფილხარ ჩვენთან. ხო და ნუ ხანდახან ეგეც საინტერესოა, იცი, რაღაცა უნდა მოანატრო ხალხს თავი ალბათ ის რაღაცა გარკვეული სიახლეებით და მე ფიქრობ ძალიან განხარებს შენს სვენელს, შენს გულშემატკივრებს, შენი ახალი პოპური, რომელიც გაჟღერდება ჩვენს ტალღაზე და რა, ის რომ წარმატებები. მადლობა, მადლობა თქვენს რადიოს, რომ აი ესე ერთგულად ჩვენი მსმენელისთვის ზრუნავთ და რა ვიცი, უყვარვართ და გვიყვარს თქვენი დამსახურება. ჩვენი სიყვარული ორ მხრივია. და მოკლედ ჩვენს რადიო მსმენელებს დავემშვიდობები გადაცემის მხრივ ერთი კვირა გემშვიდობებათ რადიო დუეტი თაკომელიქიშვილთან ერთად თუმცა ჩვენ საღამოს 10:00-მდე ერთად ვიქნებით ეთერში იყო რადიო დუეტი და ნათია ქველაძე მოვისმინოთ მის შესრულებით ახალი პოპური რომელიც გაჟღერდება ჩვენს ტალღაზე ასე რომ მოისმინეთ შეაფასეთ შეიყვარეთ და რას თავარია არ დაიდარდო